მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს შაბათია, საღამოს 8 საათი და ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში კვლავ დაგიბრუნდათ გადაცემა არტ საათი მაგდა ბეჟანიშვილთან ერთად ახალი სტუმრებით და საინტერესო თემებით. შეგახსენებთ, რომ გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ თელავის მერია და მადლობა მინდა გადავუხადო სალონს MyStyle, რომელიც ზრუნავს ჩემს ვარცხნილობასა და მაკიაჟზე. პირველი ბლოკის დასასრულს თქვენ გელოდებათ ძალიან საინტერესო ექსკლუზივი, რომლის ნახავთ მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გადაცემის ეთერში შეგიძლიათ. დარჩით ეკრანებთან, დაგვირდებით, რომ ძალიან მოგეწონებათ ჩვენი ექსკლუზივი. მაშასე ჩემი პირველი გადაცემის უკაცრავად ჩემი პირველი ბლოკის პირველი სტუმარი გახლავთ პოეტი მარიამ თორელი ჯავახიშვილი. მოგესალმები მარიამ, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ ჩემს გადაცემაში მონაწილეობას და პირველ რიგში დავინტერესდები იმით, უყურებ თუ არა გადაცემას არც საათი მაგდა ბეჟანიშვილთან და თუ უყურებ შეგვიფასე რამდენიმე სიტყვით. მოგესალმები მაგდა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მინდა მოგილოცო ეს გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მომწონს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი წამოწყებაა და გისურვებ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა მარია, მიხარია რომ მოგწონს ჩვენი გადაცემა და მინდა გთხოვო პირველ რიგში რომ იყო ჩემს გადაცემაში მაქსიმალურად გულწრფელი, რადგან შენი პიროვნების უკეთესად გასაცნობად ჩემი კორესპონდენტი 5 დღის მანძილზე ცხოვრობდა შენთან ერთად და ზუსტად ვიცით რომ არ გიყვარს პირად ცხოვრებაზე საუბარი, თუმცა მინდა რომ იყო ჩემს გადაცემაში გახსნილი და მოდი დავიწყოთ თავიდან, დავიწყოთ საუბარი ბავშვობიდან, როგორი ბავშვი იყო მარიამი? ესე იგი, მარიამი იყო ძალიან ცელქი ბავშვი. ძალიან მოუსვენარი, ალბათ როგორც ყველა. ძალიან უყვარდა ბიჭებთან თამაში, განსაკუთრებით ომობანას თამაშობდა დიდი გატაცებით. და თოჯინები მაინც და მაინც არა, უფრო თოფები ეგრეთ წოდებული და მანქანები იყო ჩემი დიდი გატაცება. ჩემი ინფორმაციით შენს ბავშვობას თან სდევს ძალიან თბილი და ოდნავ ტკივნეული მოგონებაც, ეს არის პაპა და რა როლი ითამაშა ამ ადამიანმა შენი ასეთად ჩამოყალიბებაში და რატომ არის შენთვის ასეთი მნიშვნელოვანი ეს ადამიანი? ესე იგი, პაპა ჩემი იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი, ძალიან საყვარელი, რომელიც განსაკუთრებით ზრუნავდა ჩემზე. ყოველ დილით როცა ვიღვიძებდი საწოლთან, ხვდებოდა ხოლმე სეზონის მიხედვით ხილი, სხვადასხვა ხილი, როგორც კი პირველად გავახელდი თვალს, უნდოდა რომ გამეღიმა და ბედნიერი ყოფილიყავი ამით. ყოველთვის მეთამაშებოდა, ჩემთვის ჰქონდა უამრავი დრო, მახალისებდა და ალბათ გამომდინარე იქიდან რომ მამა არ მყავს, ასე ვთქვათ, ის მამობრივი სითბოც მქონდა მისგან. და ძალიან დიდი ტკივილი იყო, როდესაც დაიღუპა. მადლობა მარიამ, ანუ მინდა რომ დედიკოს თემას შევეხოთ. მაინტერესებს დედა შენი ვიცი, ხშირად არის სამსახურეობრივი ვიზიტების გამო მაპატიეთ. ვიზიტების გამო საზღვარგარეთ და ამ შენს გვერდით რომ არ არის ხშირად დედა შენი, ამან ხომ არ განაპირობა შენი ოდნავ სევდანარევი ლექსების წერა? რა თქმა უნდა, დედა არის ქორეოგრაფი. მან შემაყვარა, ასე ვთქვათ, პოეზია. ძალიან პატარაობიდანვე მიკითხავდა ხოლმე ლექსებს, განსაკუთრებით დიდი სიყვარულით გალაქტიონს. ჩვენ ერთად არ გვიცხოვრია ძალიან დიდი დრო. ანუ ეხლა ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ ვსწავლობთ ერთმანეთთან ურთიერთობას. ყოველთვის მქონდა განცდა ანუ მის გარეშე ყოფნის ტკივილის, ასე ვთქვათ და როდესაც დავწერე პირველი ლექსი, რომელსაც დედა დღესაც ესე ღიმილით მახსენებს ხოლმე, ასე ვთქვათ, იყო მასზე დაწერილი და ძირითადად გარკვეული პერიოდის განმავლობაში მასზე ვწერდი ხოლმე ყოველთვის. და ალბათ ასეც არის, იმიტომ რომ დედა ყველა ადამიანისთვის უდიდესი მნიშვნელობისაა.
შენი დედიკოს სიტყვებს მოვიშველიებ, როდესაც ცუდად ვიყავი, მარიამი არავის აძლევდა უფლებას, გამკარებოდა ახლოს, რადგან მივლიდა ისე, როგორც დედა უვლის საკუთარ შვილს. რამდენი წლის იყავი ამ პერიოდში და რას ნიშნავს შენთვის მძიმე წუთებში საყვარელი ადამიანის გვერდით ყოფნა? მაშინ ვიქნებოდი ალბათ 15 წლის. დედა იყო საკმაოდ მძიმეც და არ ვიცი ამას როგორ ვახერხებდი ნამდვილად. ჩემთვის იმ ადამიანის გვერდით ყოფნა, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ მეძლევა რაღაც ძალა, რომელიც ამას მაძლებინებს. რომ ყველანაირად დავეხმარო, გახდეს უკეთესად, განსაკუთრებით დედას. კარგი მარიამ, მოდი გადავიდეთ ცოტა პოზიტიურ თემაზე. ჩემთვის ცნობილია შენი უდიდესი სიყვარული ცხოველების მიმართ და ვიცი რომ სახლში გყავს ოტო და ლუპა, ესენი არიან შენი ძაღლები. და როგორც ვიცით, ლუპას აქვს ძალიან დიდი ისტორია, როგორ გახდნენ ეს ორი ძაღლი შენი ოჯახის წევრები. ესე იგი, ჩემი ლუპინა, ასე მოვიხსენიებ ხოლმე. იყო დედას მეგობრის ძაღლი და როდესაც დედა მივიდა სტუმრად, ანუ იტალიაზეა საუბარი, ამ ძაღლმა რაღაცნაირად მიიღო, ასე ვთქვათ. და ამ ადამიანს, დედას მეგობარს არ ჰქონდა ადგილი, რომ ისევ დაეტოვებინა თავისთან და აჩუქა დედას. დედას შემდეგ თავის მეუღლესთან ერთად მოუწია ჩამოსვლა საქართველოში. და არ დატოვეს, რა თქმა უნდა, ეს ძაღლები ჩამოიყვანეს თან და ვცხოვრობთ ერთ მხიარულ ოჯახად. ეს ოტო არის საკმაოდ პაწაწინა და ძალიან მონადირე, რომელიც ნერვებს გვიშლის ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ძალიან კარგი მარიამ, მე მგონი ცოტა მაინც მოვიარეთ შენი ოჯახური გარემო და როგორც პოეტს დავუბრუნდეთ პოეტურ თემებს და ვიცი რომ პოეტებიდან ყველაზე მეტად გამოარჩევ უკაცრავად ტერენტის. რატომ მაინც და მაინც ტერენტი? რატომ ტერენტი? ალბათ იმიტომ რომ ყოველთვის მაქვს ხოლმე შინაგანი სიმარტოვის განცდა. და ეს ტკივილი, რაც ტერენტის აქვს თავის პოეზიაში გადმოცემული, უფრო მძაფრია და უფრო ახლოსაა ჩემს სულიერ სამყაროსთან. და მარიამ, გთხოვ რომ ჩვენს მაყურებელს ჩემი გადაცემის ეთერით წაუკითხო შენი ლექსებიდან ერთ-ერთი რომელიმე ლექსი. მაშინ წაგიკითხავთ ერთ ლექსს, რომელიც ძალიან მიყვარს და გამოვარჩევ, ასე ვთქვათ. საკმაოდ დიდია, მაგრამ მაინც. რამე საინტერესო ისტორია ხომ არ სდევს თან ამ ლექსს, რომელიც ძალიან გიყვარს შენ? საინტერესო რამდენად არ ვიცი, მაგრამ ისტორია ნამდვილად აქვს. მოგვიყევი თუ არ არის საიდუმლო ჩვენი გადაცემის რა თქმა უნდა, საიდუმლო ნამდვილად არ არის. მინდოდა დამეწერა ადამიანებზე, რომლებსაც უჭირთ მათგან განსხვავებული ადამიანების მიღება. და ლექსს დავარქვი სიგიჟის დიაგნოზი, ანუ რას ნიშნავს ადამიანობა ბჭყალებში. მე დიაგნოზი დამისვეს გიჟის. ახლა ვიზომავ მე თეთრ ხალათებს. ამიერიდან აღარ ვიდარდებ გიჟს ხომ ვერავინ გამასამართლებს. ამეკვიატე და სულ არ ვწუხვარ, თუ არ მეყოფა თეთრი არშია. მე თუ გიჟი ვარ, მაშ თქვენი ფიქრეთ ქვეყნად მოვლენის არსი რაშია. ეს ჩემი გრძნობა განცდა არ ყოფნის, რადგან არ ვიცნობ თქვენგან არავის და ჩემი გრძნობა ადამიანის ადამიანად ყოფნა არ მყოფნის. დავიწყებ სუნთქვას ლექსის ენაზე. გავბედავ სიტყვას, ჯერაც არ თქმულის. იქნებ გასწავლოთ ფიქრი და სუნთქვა ფიქრი ქართული, სიტყვა ქართული, ადამიანური, გონივრული, სრული. და რადგან უკვე 1000 გზის სცადეს გამოღვიძება ადამიანთა, მაგრამ არასდროს გვჯეროდა ღმერთის, არ მეგობრობდით ადამიანთან და მაინც მინდა მეც ვცადო ბედი, ხმა გავიგონო ადამიანთა. არ ვითხოვ არას, გარდა ამ ერთის, ფერი ვიცვალო ადამიანად. არ ვცნობ აქაურ ბრძენთა იდეებს, არც თქვენ სიმართლეს სიყალბის ნიღბით. აქ არ ვენდობი დასმულ დიაგნოზ ხვას გადავცურავ პატარა ნიჩბით.
არ ვიცნობ არც ერთ პირში მთქმელ მამას. არც დედას ვიცნობ, არ ვიცი ვინ ვარ. ვეცადე კარგი მყოლოდა დაძმა, არ ვიცი ვინ ვარ, არ ვიცი სად ვარ. არ ვიცნობ გულწრფელ შეყვარებულებს. აქ ყველა თვრება ბილწი ფიქრებით. არ ვიცნობ სულით ამაღლებულებს, დღემდე მაღელვებს, ხვალ ვინ ვიქნებით. ყველა ჩვენგანი რაღაცას მალავს. ყველას თავისი მოსწონს მიზნები, მიმოიხედეთ, ვინა ვართ, სად ვართ, ზოგსაც აშინებს თავის სიზმრები. ლოთად თვლით, ვინც კი მიირთმევს ღვინოს. ვინც არ სვამს ისხომ გიჟია ნაღდი. წირვიდან მოსულ სხეულზე ითხოვთ დაცლას გრძნობები, სოფლის და ღვარძლის. ითხოვს მილიონს. ეგეც ცოტა მაქსიმალისტი ქართველი კაცი. ყველა კითხვაზე უცბად პასუხობს. ესეც ნიშანი ქართველი კაცის. გიჟია, ვინც კი არ გგავთ მანერით. თქვენსავით ალბათ არ უსმენს უცნობს. მოხუც თუ თავის ადგილს დაუთმობს, ქუჩაში ცეკვავს, მღერის, არ მორცხობს. იცინის ხშირად, დადის ხალვათად. ბევრს ვერ აღიქვამს ადამიანად. თავისუფლებას წყურია, რადგან ღმერთმა დაბადა ადამიანად. თქვენ სულ არ ფიქრობთ, ვინა ხართ, სად ხართ. იგონებთ უსმენთ ათას ჭორმართალს. იმისათვის, რომ თქვენს მეს გაექცეთ, გიჟად შერაცხავთ ყველა ჩვენთაგანს. მალავთ სიმართლეს შვილებთან, დებთან, საკუთარ თავთან, სინდისთან, ღმერთთან. იწყებთ შფოთიან ფორიაქს ძილში, რადგან ბრძოლა გაქვთ საკუთარ ბედთან. ზუსტად არ იცით, სად რა წამოგცდათ. ნოველა უკვე იქცა 9 ტომად, წუწუნებთ ყველა უაზრობაზე, უშუქობაზე, უფულობაზე, უკაცობაზე, უქალობაზე. გათელეთ ყველა სიწმინდე ფეხქვეშ. სანთლის დანთება აქციეთ მოდად. ჩვენ შთაგვაგონეს მოთმინება და ხელს ნუუბრუნებთ, თუ ერთხელ მოგხვდათ. ფასადურ გრძნობას არქმევთ სიყვარულს. ლოშნით ერთმანეთს მერე შორდებით, ხორცს დაიმშვიდებთ, მერე ალიონს ყველა ჰორიზონტს საზღვარს ცილდებით. პრეტენზია გაქვს ადამიანო, იყო პირველი ყველგან, ყოველთვის. წაგება შენთვის ხომ სიკვდილს უდრის, გამოიყენე ყველა მომენტი. მე არ მწამს შენი ადამიანო. არც შენი სიტყვის, არც შენი განცდის, მე არ მწამს შენი ადამიანო, არც შენი ფიცის, არც შენი ჯვარცმის. შენ ჩემებურად მსურდა გეფიქრა და რადგან გიჟის მაქვს დიაგნოზი, არ დამიჯერე და შეიყვარე ყველა აშარი და ყველა ბოზი. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. ნამდვილად სასიამოვნო მოსასმენი ლექსი იყო. მარიამ, ხშირად ვადევნებ თვალყურს შენს ლექსებს, ხშირად ვკითხულობ და გაქვს ისეთი ლექსი, ანუ შენი ლექსები ჰგავს ღვინოს, რომელსაც არ აქვს უშუალობა როგორი სასმისით მიირთმევ. და მაინტერესებს როგორ ახერხებ, მიუხედავად ყველაფრისა, რომ კითხულობ სხვადასხვა ავტორის ლექსებს, შენ მაინც გაქვს შენარჩუნებული შენ ლექსის საკუთარი სტილი, როგორ ახერხებ ამ ყველაფერს და მომიყევი შენი როგორ რა გჭირდება იმისთვის რომ დაწერო, როგორი გარემო გჭირდება, სად უფრო უკეთესად წერ და რაიმე განსაკუთრებული თვისება ხომ არ გაქვს წერის დროს, იცვლები თუ არა ზოგადად მეგობრებთან და ოჯახის წევრების მიმართ. ესე იგი, გარემო მჭირდება აბსოლუტურად მშვიდი. ამ დროს არ უნდა დამილაპარაკოს არავინ. წერ ყოველთვის ჩემს ოთახში, თუ არის ამის საშუალება. დამიწერია გაკვეთილზე, ქუჩაში, ტრანსპორტში. თუ ფურცელი არ მაქვს, ტელეფონში ვიწერ ხოლმე. და წერის დროს ხდები, ასე ვთქვათ, აგრესიული ცოტა. იმიტომ რომ ხელს მიშლის გარეხმაური. ამ დროს სრულიად სხვა სამყაროში ვარ, სრულიად სხვაგან ვარ და არ მინდა ხოლმე რომ ამ სიტუაციას მომწყვიტონ. შენი ლექსები სიყვარულის ფერია, მარიამ, ტკბილი, თბილი, სევდანარევით. როგორმე ლექს გამოარჩევდი ყველაზე მეტად, რომელია შენი ფავორიტი და სანამ წაგვიკითხავდე ამ ლექს, მოგვიყევი ლექსის ისტორია. ეს ლექსი დავწერე ეჭვიანობის ნიადაგზე. ჩემი შეყვარებული დავინახე სხვა გოგოსთან და ასე ვთქვათ, გაბრაზებულმა დავწერე, მაგრამ მე შემიყვარდა ეს ლექსი ძალიან და ხშირად ვკითხულობ ხოლმე. რამდენჯერ მეძინა შენს მკლავზე განაბულს, რამდენჯერ ჩემს ტანზე არწიე ტორები, რამდენჯერ არ შევხვდით ერთად ჩვენს გაზაფხულს, რამდენჯერ ვალეწეთ სიყვარულს რტოები და მაინც ფიქრები მტანჯავს და მაწვალებს, რომ ახლა ვიღაც სხვა გკოცნის და გეხვევა
და შენ კი ვიღაც სხვა ქალის ნაწნავებს თითებზე იხვევ და გრძნობები გერევა. ამ ტკივდი სულისავ, მოდი და მიშველე უშენოდეს ზეცად ცრემლებად დაიქცა. ტანიდან შემიშრე წვიმების სისველე ბავშვი ვარ, იმედიც ბავშვივით წამექცა. რა მოხდა თუ კი სხვა მიგიხმო თავისთან და ვნებით აცოცხლებ თობიან სარეცელს. რა მოხდა თუ კი ხვალ შემხვდები თვალმზიანს და ის სხვაც თუ კი შლის საჩემოდ საცეცებს. მე მაინც იცოდე დაგიცდი რა მოხდა. ბავშვი ვარ, ვისწავლი ცხოვრების გაკვეთილს და ამ სიყვარულით სულიც თუ ამომხდა არ ვნანობ. რჩეულებს ბედი გვაქვს ასეთი. ძალიან დიდი მადლობა. მარიამ, შენი მეგობარი გახასიათებს შემდეგნაირად. ანუ მარიამი არის ძალიან თბილი, ემოციური და ყურადღებიანი ადამიანი. ჩემთან მასთან გატარებული თითოეული წამი ჩემთვის ჯილდოა, ყოველთვის იღიმის, არასოდეს მაგრძნობინებს დაარც და სევდას და ადამიანებს თვალებიდან სიყვარულის ნაპერწკლებად ეცლება და ეღვრება. როგორ დაახასიათებს შენს თავს, ხარ თუ არა მართლა ასეთი და რას ურჩევდი ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერით მაყურებელს? ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს მეგობარს, რომ ასეთად დამახასიათა. ეხლა ავივსე ძალიან დიდი სითბოთი და ბედნიერებით. ზოგადად არ მიყვარს, როდესაც ცუდ ხასიათზე მყოფს მხედავენ და ვცდილობ ხოლმე, რომ სულ გავიღიმო. იმიტომ რომ ზოგადად ცუდი აურა გადადის ხოლმე სხვებზეც და მე არ მომწონს, როცა ვხედავ მოწყენილ სახეებს. ამიტომ ვცდილობ ხოლმე, რომ რაღაც ვიხუმრო, რაღაც უკაცრავად და ვიმაიმუნო, ასე ვთქვათ, რომ გავაღიმო ხოლმე ხალხი. და ალბათ ამიტომ დამახასიათა ასე. მაგრამ შინაგანად რომ გავამხილო მაყურებელს რომ ვუთხრა, სრულიად სხვანაირი ვარ. ნამდვილად არ ვარ ასეთი მხიარული და მომღიმარი ადამიანი. საკმაოდ დეპრესიული ვარ, რაც ჩემს ლექსებსაც ემჩნევა და ხშირად ვარ ხოლმე მოწყენილი რაღაც შინაგანი სიმარტოვის განცდა, მარტოსული რაღაც ესეთი სხვანაირი ვარ უფრო და არ მინდა რომ ასეც მიცნობდნენ საზოგადოებაში ნამდვილად. მარიამ, ჩვენთან სტუმრობის დროს, ანუ სანამ გადაცემა ეთერში გავიდოდა, დაგვპირდი ექსკლუზივს. ჩვენ გისმენთ სიამოვნებით. ეს ექსკლუზივი დაიწერა ცოტა ხნის წინ და მინდა რომ ეს ლექსი გაჩუქო შენ მაგდა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ამ საჩუქრისთვის. და შენ თუ ამაზე სიმღერას დაწერ, ძალიან გამიხარდება და ბედნიერი ვიქნები. ესე იგი ექსკლუზიურად მაგდასთვის. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. როდესაც გიწერდი ლექსებს და რითმებად რომ ქსოვდი ჩემეულ დარდებს და იარებს, შენ ჩემო სულისავ სადიყავ ნეტავდა ვინიცის ჩემამდე რამდენი იარე, ახლა კი საჩემოს დგახარ და მიმზერი, სულს დაჩემფერდი და მაჩნი ხარ, გულში მყავ ხარ და გიცქერი მაინც უსაშველოდ მაკლი ხარ, კვლავ გიწერ ლექსებს და რითმებით, მივყვებით ცხოვრების შარაგზას ჩვენ ერთმანეთით ვივსებით, ყვარო ცხოვრების თანამგზავრს. უღრმესი მადლობა მარიამ ექსკლუზივისთვის, ასეთი ლამაზი ლექსის საჩუქრისთვის და რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ასევე ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო თემებზე საუბრისთვის, გისურვებთ წარმატებებს და გელოდებით ახალი ექსკლუზივებით შემდეგ გადაცემებში აუცილებლად, ახალი საინტერესო ლექსებით და გისურვებთ ძალიან ბევრ ღიმილს და პოზიტიურ ამბებს შენს პირად ცხოვრებასთან. დიდი მადლობა მაგდა და მეც მინდა გისურვო ბევრი ექსკლუზივი მადლობა და საინტერესო სტუმრები. დიდი მადლობა. ჩემი პირველი ბლოკი ამით დასასრულს მიუახლოვ და მე რამდენიმე წუთში შემოგიერთებით თქვენ დარჩით ეკრანებზე და ნახეთ ექსკლუზივი, რომელიც ნახვაც მხოლოდ ჩემს ეთერში შეგიძლიათ დროებით, დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში ახალი სტუმრით და საინტერესო თემით.